დღეს დასრულდა კომპანია ბორსოფქიმისა და მისი ექსკლუზივ პარტნიორის ფოსაგროს, რომელიც არის მსოფლიოში უხილესი მწარმოებელი გრანულირებული სასუქების მიერ ორგანიზებული ტრენინგები. პირველი ტრენინგი ჩატარდა ქალაქ თელავში ბორსოფქიმის ფილიალის საკონფერენციო დარბაზში, მეორე ტრენინგი გაიმართა გორში და დღეს უკვე დასკვნითი ტრენინგი, სემინარი და ფოსაგროს სასუქების პრეზენტაცია გაიმართა თბილისში Holiday Inn-ის საკონფერენციო დარბაზში. აღნიშნული ტრენინგებს უხელმძღვანელა ფოსაგროს მთავარმა აგრონომმა, რომელმაც ისაუბრა იმ კულტურებზე, რომელიც პოპულარულია საქართველოში, სადაც გამოიყენება ფოსაგროს გრანულირებული სასუქები. ეს კულტურებია ვენახი, ვაშლი, ატამი და სხვა კაკლოვანი, თესლოვანი თუ კურკოვანი ხეხილი. ტრენინგზე მოწვეული იყვნენ ჩვენი პარტნიორები, დამოუკიდებელი აგრონომები და დილერები, რომელთა სერვის ცენტრებში შესაძლებელია ფოსაგროს პროდუქციის შეძენა. მოგესალმებით, ძვირფასო ფერმერებო, მე გახლავართ თელავის სერვის ცენტრის მენეჯერი გურამ ბახურაული. როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩვენი კომპანია ბორსოფქიმია პერიოდულად წლის განმავლობაში აწყობს ტრენინგებს სხვადასხვა სახის და რომელსაც ესწრებიან და ატარებენ სხვადასხვა წარმომადგენლობა სხვადასხვა ქვეყნის. დღეისათვის მოწვეულნი ბრძანდებიან უდიდესი მწარმოებელი სასუქების ფოსაგროს წარმომადგენლობა, როგორც ხელმძღვანელობა, ასევე მათი აგრონომები, პროფესიონალები და ჩაატარებენ საკონსულტაციო შეხვედრას ფერმერებთან მათთვის დაინტერესებულ საკითხებზე. კერძოდ ისინი გააცნობენ მათ მიერ წარმოებულ პროდუქციას. ეს კომპანია სხვათა შორის არის უდიდესი მწარმოებელი, ასე ვთქვათ, მსოფლიოში და მსოფლიოს მრავალი ქვეყანა მარაგდება მათი პროდუქციით. კერძოდ მათი წარმოებული არის დიამოფოსკა 1026-ების სახით, როგორც ვიცით, არის 2020-ები, არის 1846 ამოფოსის სახით, 1252 და სხვადასხვა. მომდევნო თვეებში დაგეგმილია ერთწლოვან კულტურებთან დაკავშირებით მსგავსი ტრენინგები უკვე განსხვავებულ რეგიონებში, სადაც იწარმოება ერთწლოვანი კულტურები, როგორიცაა ლაგოდეხი, მარნეული, ახალქალაქი. მოწვეული იქნებიან ფერმერები და ისინი უშუალოდ ფოსაგროს მთავარი აგრონომისგან მოისმენენ სასუქების გამოყენებასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციებს. უდიდესი დაინტერესებაა ჩვენი თუნდაც რაიონული და ამ მხარის, კახეთის მხარის ფერმერებისაგან მათ მიერ წარმოებულ პროდუქციაზე. სერიოზული მოთხოვნილება მათ პროდუქციაზე ის კი არა და დღეისათვის ცოტა დეფიციტსაც განვიცდით. დღევანდელი შეხვედრა არის გაცნობითი ხასიათის, ძალიან საინტერესო იქნება ალბათ ეს ღონისძიება, მოვისმენთ მათ მიერ შემოთავაზებულ სარეკომენდაციო ინფორმაციას და იმედია, რომ კმაყოფილი დავრჩებით დღევანდელი შეხვედრით, როგორც არაერთხელ ყოფილა. მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი ექსკლუზიური თანამშრომლობის ხელშეკრულება თითქმის უპრეცედენტოა, იმიტომ რომ ფოსაგრო იშვიათად დებს მსგავსი ტიპის ხელშეკრულებას არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. ეს, რა თქმა უნდა, ექსკლუზიური თანამშრომლობის ხელშეკრულების დადება ფოსაგროსთან ბორსოფქიმიის მენეჯმენტის ხელმძღვანელობის და თითოეული თანამშრომლის დამსახურებაა, რაც ჩვენთვის ნამდვილად საამაყოა და ყველა მათგანს მინდა მადლობა უთხრათ ამ დამსახურების გამო. ფოსაგროს წარმომადგენლებმა ხაზგასმის აღნიშნეს, რომ 2025 წლიდან მას შემდეგ, რაც ფოსაგროსა და ბორსოფქიმიას შორის გაფორმდა ექსკლუზიური თანამშრომლობის ხელშეკრულება, ფოსაგროს პროდუქციის შეძენა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ბორსოფქიმიის სერვის ცენტრებში და ჩვენს ოფიციალურ დილერების მაღაზიაში სხვადასხვა რეგიონში. აღნიშნული თანამშრომლობის ფარგლებში გაგრძელდება მსგავსი ტრენინგები მომავალ თვეებში, ჩატარდება ერთწლოვან კულტურებზე სხვადასხვა რეგიონში. ასევე მოწვეული იქნებიან მსხვილი ფერმერები, საშუალო ფერმერები და ის დილერები, რომლებიც ახდენენ ჩვენი პროდუქციის რეალიზაციას თავიანთ რეგიონში. შეპესე ბორსოფქიმიასა და ფოსაგროს ურთიერთობა გრძელდება და კიდევ უფრო გაღრმავდება. წარმომადგენლებმა გააცნეს ჩვენს ფერმერებს და პარტნიორ დილერებს ახალი პროდუქცია, რომლის რეგისტრაციაც იგეგმება საქართველოში. მათ შორის იქნება აზოტოვანი სასუქები, როგორიც არის შარდოვანა, იგივე კარბამიდი, ამონიუმის სულფატი, გვარჯილა და მოხდება მათი რეგისტრაცია, შემდგომში იმპორტი და მიწოდება ქართველი ფერმერებისთვის, ვინაიდან საკმაოდ მაღალი არის მოთხოვნა აღნიშნულ პროდუქციაზე. მინდა აღვნიშნო, რომ ბორსოფქიმიასა და ფოსაგროს შორის გაფორმებული ხელშეკრულება, რომელიც მოიცავს ექსკლუზიურ თანამშრომლობას, უპრეცედენტო და სასიამოვნო ფაქტია როგორც ჩვენი კომპანიისთვის, ასევე ჩვენი ფერმერებისთვის, იმიტომ რომ ფერმერებმა ამის შედეგი უკვე დაინახეს. მიმდინარე წელს ფოსაგროს პროდუქცია უწყვეტად მიეწოდებოდა ქართველ ფერმერებს, მიეწოდებოდა ორიგინალური დაფასებებით და რაც მთავარია, მიეწოდებოდათ მათთვის ხელმისაწვდომ ფასში. ვინაიდან ჩვენ ვფლობთ ექსკლუზივს, ეს გვაძლევს საშუალებას მოვახდინოთ უწყვეტ რეჟიმში იმპორტი პროდუქციის. და რა თქმა უნდა ჩვენ თვითონ დამოუკიდებლად გადავწყვიტოთ ფასები. აქედან გამომდინარე ფერმერებს თავაზობთ მაღალ ხარისხს, მათთვის გვაქვს სპეციალური ფასდაკლებები, სპეციალური შეთავაზებები, რაც მომდევნო პერიოდშიც გაგრძელდება. მინდა ჩვენ ფერმერებს უთხრათ, რომ ნებისმიერი კითხვა რაც ექნებათ ფოსაგროს პროდუქციასთან დაკავშირებით, მოგუმართონ ჩვენ ბორსოფქიმიის სერვის ცენტრებს, ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ უშუალოდ მათ კითხვებს, მათ დასმულ შეკითხვებს გაუგზავნით ფოსაგროს სპეციალისტებს და უშუალოდ მათგან მივიღებთ რეკომენდაციებს ამა თუ იმ სასუქის სწორად გამოყენებასთან დაკავშირებით. მე გახლავართ ოთარ შეროზია, დავესარი ბორსოფქიმიის მიერ ორგანიზირებულ ტრენინგს, რომელიც შეეხებოდა სასუქების ოპტიმალურ გამოყენებას. ტრენინგი ჩაატარა კომპანია ფოსაგროს წარმომადგენლებმა, უშუალოდ ფოსაგრო არის ერთ-ერთი დიდი კომპანია, რომელიც აწარმოებს მაღალი ხარისხის ფოსფოროვან სასუქებს და არა მარტო ფოსფოროვან სასუქებს. გამომდინარე იქიდან, რომ სასუქების ფასი ყოველწლიურად მატულობს და აუცილებელი არის სასუქები ოპტიმალური მოსავლის მისაღებად ნებისმიერ კულტურაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ის ტექნიკები, რომლებიც ეფექტურობას გაზრდის ამ სასუქების მოქმედების. სწორედ ეს ტრენინგი იყო მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ როგორ მოვიხმაროთ სხვადასხვა ტიპის სასუქები იმისთვის, რომ მაქსიმალური შედეგი მივიღოთ პლანტაციებში და მნიშვნელოვანია, რომ ეს მსგავსი ტიპის ტრენინგები ჩატარდეს დასავლეთ საქართველოშიც, რომ რაც შეიძლება მეტი ფერმერის ყურამდე იყოს მისული მნიშვნელოვანი ინფორმაცია. შეპესე ბორსოფქიმიის სახელით მინდა მადლობა გადაუხადო ფოსაგროს წარმომადგენლებს, მათ კომერციულ დირექტორს და მთავარ აგრონომს, რომელმაც ჩვენთან ერთად დააორგანიზეს აღნიშნული ტრენინგები და ქართველ ფერმერებს მიაწოდეს უშუალოდ პირადად ინფორმაცია ამა თუ იმ სასუქთან დაკავშირებით. ფერმერებსაც მინდა მადლობა უთხრა მობრძანებისთვის, ჩვენ ტრენინგებში, სემინარებში მონაწილეობის მიღებისთვის, ასევე აქტიური თანამშრომლობისთვის და ჩვენთან ერთგული პარტნიორობისთვის.